ექსპერტიზამ უნდა გასცეს პასუხი, ეს იყო მკვლელობა თუ თვითმკვლელობა. ამის შესახებ ფორმულა ნიუსთან დამოუკიდებელი ექსპერტი ალექსანდრე გეჯაძე აცხადებს მას შემდეგ, რაც მას გარდაცვლილი ჯარისკაცის ფოტო აჩვენეს. საქმე ეხება ვაზიანის ბაზაზე მომხდარ შემთხვევას, რაზეც თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ რიგით მასამხედრომ თავი მოიკლა. ოჯახი სამსახურთან დაკავშირებით კონფლიქტს გამორიცხავს და საქმეს პირად პრობლემას უკავშირებს. ნინო ვარძელაშვილი მუშაობს თემაზე, ისე საუბრო ალექსანდრე გეჯაძეს და უფრო მეტს ახლა თავად გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. დამოუკიდებელი ალექსანდრე ექსპერტი ალექსანდრე გეჯაძე ამბობს, რომ 4 მთავარ კითხვას უნდა გასცეს ახლა პასუხი ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტებმა. ეს კითხვები არის მთავარი სროლის მანძილის განსაზღვრა, რა მანძილიდან არის ჭრილობა მიყენებული ჯარისკაცის მიმართ, და ეს პასუხი უპასუხებს შემდეგ უკვე დანარჩენ კითხვებს, და მათ შორის მთავარი არის ის, რომ შეეძლო თუ არა ჯარისკაცს, რომ საკუთარი თავისთვის მიეყენებინა ეს დაზიანება. გასათვალისწინებელია აქვე ავტომატის სიგრძე, რადგან საკმაოდ გრძელი არის ავტომატი, რომელიც აქვთ ხოლმე სამხედროებს, რიგითებს ბაზებზე, და შესაბამისად ალექსანდრე გეჯაძე ამ კონტექსში კითხულობს, რამდენად შეეძლო მას მიეყენებინა დაზიანება ჭრილობა საკუთარი თავისთვის, და ამ კითხვებს უნდა უპასუხოს, როგორც ის ამბობს სამხარაულის ექსპერტებმა. ამის შემდეგ დადგინდება, ეს იყო მკვლელობა თუ თვითმკვლელობა. რაც შეეხება გარდაცვლილ რიგით, ის ის სამხედრო ბაზაზე, ვაზიანის სამხედრო ბაზაზე, რის შემდეგაც გადაიყვანეს საავადმყოფოში. საავადმყოფოში შეყვანის დროს ის იყო უკვე გარდაცვლილი, და ექიმი ამბობს, რომ მათ არც კი გაუხსნიათ პაციენტის ისტორია, რადგან უკვე მათთან მივიდა ცხედარი, და ამბობს, რომ მას ჰქონდა ჭრილობები შუბლისა და კისრის არეში. შუბლის არეში არსებული ჭრილობა, რომელიც ფოტომასალაზე ასახული, მაღალი ალბათობით უნდა წარმოადგენდეს წვის შესავალ ხრელს. მეორე ჭრილობა აღენიშნებოდა სადღაც კისრის მიდამოში. სავარაუდოდ ის ჭრილობა უნდა იყოს გამოსავალი ხრელი წვის, და თუ ეს სესია შესაბამისად ჭრილობის არხის მიმართულებაა წინიდან უკან, მკვეთრად ზემოდან ქვემოთ. და რაც შეეხება საკუთარი ხელით ავტომატური ცესასოლი იარაღის მეშვეობით შეელო თუ არა ჯარისკაცს მიეყენებინა თავისთვის ეს დაზიანება, ამისთვის მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია, როგორც კი მოგახსენეთ, სროლის მანძილი. შესაბამისად სროლის მანძილის დადგენასთან დაკავშირებით ყველა შემთხვევაში სამხარაული საექსპერტო დაწესებულებაში გვამის გამომკვლევი ექსპერტი აიღებდა ჭრილობის შესავალი ხრელის კანის პრეპარატს, გადა შესაბამისად ჩატარდებოდა მისი ფიზიკოტექნიკური კვლევა, და აი ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე შესაძლებელი იქნება მსჯელობა, ადგილი ჰქონდა დაუშვათ კვლელობას თუ თვითმკვლელობას. შესავალი ხრელი საკმაოდ ფართია, საკმაოდ ტლანქია, და ბუნებრივია დააზიანებდა სიცოცხლისათვის შეუთავსებელი ფორმატში თავის ტვინის ნივთიერებას, რამაც გამოიწვია ძირითადში ჯარისკაცის სიკვდილი. 21 საათსა და 20 წუთზე სამხედრო ნაწილიდან მოყვანილი იქნა ახალგაზრდა მამაკაცის გვამი, რომელსაც აღენიშნებოდა ცეცხლასროლი ჭრილობა გამჭოლი შუბლის არეში. ჩვენთან პაციენტს არანაირი სამედიცინო მომსახურება არ ჩატარებია, გადაყვანილი იქნა ექსპერტიზაზე. გარდაცვლილი რიგითის ექსპერტიზა ამ დრომდე მიმდინარეობს ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. ფოტო შემთხვევის ადგილიდან ვაზიანის სამხედრო ბაზიდან მოიპოვა ფორმულამ.